კი ბატონო, რაც შეეხება კუბდართან დაკავშირებულ გია ბარამიძე და კუბდარი, რა თემაა ეს? კი ბატონო, ამას მოგახსენებთ. ეს იყო უკვე სპეცოპერაციის დასრულების შემდგომ, როდესაც ცეცხლი ეკიდა სახლს და სახლში ბაბუა ჩემის ცხედარი, უკვე ცხედარი იყო, რომელიც იწვებოდა. ამ დროს გია ბარამიძე, რომელიც დღეს ბედავს და იმასაც კი ამბობს, რომ არის ინტერვიუ, სადაც ამბობს, რომ ვითომ არ ესწრებოდა ამ სპეცოპერაციას, სინამდვილეში ის იქ ბრძანდებოდა და ამას კადრებიც ადასტურებს და ასევე ადასტურებს მეზობლების ჩვენებებიც, რომლებიც ჩვენს სახლთან ამ სპეცოპერაციის შემდგომ. ჩვენებებში რას გულისხმობთ? ვის მისცეს და რა პირობებში ამ მეზობლებმა ჩვენებები? პროკურატურას. პროკურატურას აქვს ეს ჩვენებები? კი ბატონო. რაც შეეხება კუბდარის საკითხს, გიორგი ბარამიძე იდგა ჩვენს სახლთან და მეზობლის ქალები, ვინც იქ შეკრებილები იყვნენ, გაბედა, ეთქვა მათთვის, რომ სვანებმა კარგი კუბდარის გამოცხობა იცითო და იქნებ გაგვიმასპინძლდეთ აქ მყოფ ადამიანებსო. ესეც კი იქადრა მაშინ, როცა წინ სახლი იწვებოდა, სადაც ევგენი აფრასიძე იყო და გვერდით ომეხი აფრასიძის ცხედარი იყო ქუჩაში დაცხრილული მათ მიერ. და ამ დროს მინისტრი ითხოვს კუბდარს. კი ბატონო, ის უკადრისობს და უარყოფს ამ ფაქტებს, თუმცა ამ ფაქტის ძალიან ბევრი მოწმე არსებობს. ასე აიხსნება ის სათაური, რომელიც დარჩა გიორგი ბარამიძის პოლიტიკაში თანდევად, მიართვით კუბდარი მინისტრს.